ყველას გილოცავთ საქართველოში წმინდა ნინოს შემოსვლის დღესასწაულს. მეტად მნიშვნელოვანია, რომ ეს დღესასწაული ემთხვევა სულთმოფენობის მეორე დღეს, რომელსაც ქვია სულიწმინდის დღე. სულიწმინდის მადლმა დააფუძნა ეკლესია, სულიწმინდის მადლით გაერთიანებული საზოგადოება ღმერთთან და ერთმანეთთან შეერთებული არის ის ეკლესია, რომელსაც ვერ მოერია ბჭენი ჯოჯოხეთისანი და საქართველოშიც პირველივე საუკუნიდან შემოვიდა ეს მადლი, მაგრამ წმინდა ნინოს ქადაგებით ამ მადლმა სრულიად საქართველო გაამთლიანა. ამიტომ ეს არის საქართველოს გამთლიანების, საქართველოს სულიერი აღდგომის დღესასწაული და ჩვენ ვზეიმობთ ამ დიდებულ დღეს და აღვნიშნავთ საქართველოში ქრისტიანობაში გამთლიანების სულიერი აღდგომის 1700.